Hello everyone, this is MD Shahriar Parvez, CEO, Independent Perception and Research Hub, Bangladesh. We are welcoming you all to our today's webinar, and our today's webinar is very much important because this webinar actually broadcasted from the Independent Perception and Research Hub, IPRH, Georgia. So this is an honor for Georgian people, and this webinar actually conducted in Georgian language, and our today's theme is sustainable future education for 2030. And I am very much hopeful that all of you are here from the Georgian people, also the international people. And today's in our webinar, our moderator is our country director, Georgia, Dr. Inga Kharchilava. So I am just inviting Dr. Inga. Please, the floor is yours, and you just take over this webinar from me to you, and please conduct this webinar. Welcome and thank you. Wow, welcome everyone. Thank you so much, Professor Parvez, for everything. მოგესალმებით, დიდი პატივისცემით ჩემო ძვირფასო საზოგადოებაო. ჩვენ ძალიან კარგად იცით ჩემი დამოკიდებულება თქვენთან. ძალიან დიდი მადლიერება მინდა გამოვხატო ჩვენი აქტიური მსმენელებისადმი, რომლებიც მუდამ ხარს გვიჭერენ, გვაძლიერებენ და мотивაციას გვმატებენ. დღეს 2 მაისია, რომელიც მნიშვნელოვანი თარიღის სტატუსით შევა ჩვენს სამუშაო განრიგში. ალბათ დაგაინტერესებთ, რატომ? დღეს ქართველი გუნდი, მიწვეულია სტუმრად, ბანგლადეშის დამოუკიდებელი აღქმისა და კვლევის ცენტრის მიერ ორგანიზებულ ონლაინ ვებინარზე. ვებინარის თემა მდგრადი მომავლის განათლება. დიახ, ძალიან მოხარულები ვართ და ვეცდებით საინტერესო პრეზენტაციები წარმოგიდგინოთ. დღეს პრეზენტაციას წარადგენენ ბატონი Kakhaber Chakvetadze, ქალბატონი ნინო ცარციძე, ქალბატონი Mariam Mamagulashvili და ქალბატონი მაგასიხარულიძე. მინდა დიდი მადლობა გადავუხადო პროფესორ პარვეს, რომელმაც მოგვიწვია და უფლება მოგცა ჩვენს მშობლიურ ენაზე წარმოგვედგინა პრეზენტაციები. ეს ნამდვილად საამაყო და დასაფასებელი ფაქტია, რა? მოდით შევთანხმდეთ იმაზე, რომ ერთადერთი უცვლელი რამ ცვლილებაა. ამ ცვლილების იმაზე მალე განჭმეტა და შემჩნევა, ვიდრე ის მოხდება არის, რა თქმა უნდა, უნარი, რომელიც უფრო და უფრო მნიშვნელოვანი ხდება. ხო და ცვლილებას განათლებაშიც ვერსად გავექცევით დამერწმუნებით ალბათ. სკოლის მოსწავლეები ინფორმაციის მოსაძიებლად ძველ მტრიან ენციკლოპედიებში აღარ იქექებიან. სტუდენტების კი საგანმანათლებლო მასალის უმეტესობა თავიანთ ლეპტოპებში აქვთ. მოკლედ, დღევანდელ განათლებას ცოტა რამ აქვს საერთო 50 წლის წინანდელთან შედარებით, არა? მაშ ასე, როგორი იქნება განათლების მომავალი? როგორი იქნება სკოლა და უნივერსიტეტები? ან კი იქნება საერთოდ მომავალში? რა შეიცვლება სწავლების მეთოდებში? შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარის სახით. ახლა კი სიტყვას გადავცემ ბატონ Kakhaber's და ჩვენს ქართულ გუნდს წარმატებას ვუსურვებ. მოგესალმებით. მოგესალმებით. მე ვარ Kakhaber Chakvetadze საქართველოსდან. მოხარული ვართ მონაწილეობა მივიღოთ ბანგლადეშის დამოუკიდებელი აღქმისა და კვლევის ცენტრის მიერ ორგანიზებულ ონლაინ ვებინარზე, რომლის თემაა მდგრადი მომავლის განათლება. დამოუკიდებელი აღქმის და კვლევის ცენტრი, რომელიც დაარსდა პროფესორ შაჰრიარ ფარვეზის მიერ, რომელიც არის საგანმანათლებლო კვლევისა და კონსულტაციის ცენტრი ნიჭიერი მკვლევარისა და განათლების მეცნიერებისათვის. დამოუკიდებელი აღქმისა და კვლევის ცენტრი არის არაკომერციული ჰაბი და მისი მთავარი მიზანია დაეხმაროს საზოგადოებას, ინდივიდებს დამოუკიდებელი აღქმის გაღრმავების გზით, ცოდნის გაზიარების გზით,
ასევე დაეხმაროს განათლების სექტორს კვლევითი სიახლეებით, ტრენინგებით, ინოვაციური იდეების მიწოდებით და ასე შემდეგ. მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ბატონ პარვეს, რომელმაც მოგცა ეს უნიკალური შესაძლებლობა ქართველ მასწავლებლებს, რომ მშობლიურ ენაზე მიუმართოთ მსოფლიო მოქალაქეებს და რა თქმა უნდა განსაკუთრებული მადლობა ქალბატონ ინგა ხარჩილავას, რომელიც ამ იდეის სრული ჩამდგმელია ევროპის კონტინენტზე. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო დღევანდელი ვებინარის მონაწილეებს, ქალბატონ ნინო ცარციძეს, მარიამ მამაგულაშვილს, მაკა სიხარულიძეს, რომლებიც ყველაფერს აკეთებენ მასწავლებლების მხარდასაჭერად. მე მინდა ჩემი შესავალი სიტყვა ბატონი პარვესის სიტყვებით დავასრულო. მე მიყვარს ამომავალი მზის ყურება ყოველდღე, რადგან მზის თითოეული სხივი ჩემთვის შეხსენებაა. დღევანდელი დღე შენი ცხოვრების დასაწყისია. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. წარმატებულ ვებინარს გისურვებთ. ეხლა კი სიტყვას გადავცემ ქალბატონ ნინო ცარციძეს. მოგესალმებით. წარმატებულ ვებინარს გისურვებთ ყველას. I translate. Mr. Kakhaber is pleased to participate in an online webinar organized by the Center for Independent Perception and Research, Bangladesh, on the topic Education for a Sustainable Development. Sustainable Future. Center for Independent Perception and Research established by Prof. Shahriaz Parvez, which is an educational research and consultancy center for talented researcher and educational scholar. And Center for Independent Perception and Research is a non-profit hub, and its main objective is to help the society by enhancing the independent perception of the individual through knowledge sharing, and also to help the educational sector with research, innovators, trainings, providing innovative ideas, and more. Independent Perception and Research Hub, founded by Prof. Shahriaz Parvez, which is an educational research and consultation center for the talent researcher and educational scholar. IPRH is also a not-for-profit hub, and the main goal of IPRH is to help the society by enlightening the independent perception of individuals through the knowledge sharing, and also help in the education sector by providing research news, training, brainstorming, and innovative ideas. He would like to express his sincere thanks to Mr. Shahriaz Parvez, who gave us Georgian teacher this opportunity to address world citizens in our mother tongue, and of course to Mrs. Inga Kharchilava, who is the inspiration of these ideas and who is on the European continent. Also to Mrs. Nino Tsartsidze and Mariam Mamagulashvili and me, who do everything to support teachers. And also he said a very inspiring quote of Shahriaz Parvez. I love to see the rising sun each day, because each ray of sun is a reminder for me. Today is the beginning day for your life, because last night was a bad dream. Good luck to all participants. Good luck to Georgia. Good luck to Bangladesh. Thank you very much for your great attention. Thank you so much, my dear. Well done. ეხლა კი მოგესალმებით ქალბატონ ნინო. სცენა თქვენია, გისმენთ. ხოთ, გამიზიაროთ პრეზენტაცია. დღეს ვისაუბრებთ განათლებამდგრადი განვითარებისთვის. მე ვარ ნინო ცარციძე, ხელოვნების მენტორი, მასწავლებელი საქართველოსდან, ვასწავლი ვიქტორ ნოზაძის სახელობის სოფელ მოძვის საჯარო სკოლაში და წმინდა ნინოს სახელობის საერხის მართლმადიდებელ გიმნაზიაში. 17 წელია, რაც მასწავლებელი ვარ და ჩემთვის ეს დიდი პასუხისმგებლობაა. რადგან მომავალი თაობის აღზრდაში მასწავლებლის წვლილი განუზომელია და მეთანხმებით ალბათ, თითოეულ მოსწავლეში უნდა გააღვიძო არა მარტო საგნისადმი
ინტერესი, არამედ ხელი უნდა შეუწყო, რომ ისინი ღირსეულ პიროვნებებად ჩამოვაყალიბოთ და ამიტომ მასწავლებლობა ჩემთვის იმაზე მეტია, ვიდრე პროფესია. განათლება შეუძლია და შესაბამისად განათლებამ უნდა შეუწყოს ხელი გრადი გლობალური განვითარების ახალი ხედვის ჩამოყალიბებას. გრადი განვითარებისთვის განათლება არის გრადი განვითარების მიზნების მიღწევის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება. ირინა ბოკოვას გაეროს განათლების მეცნიერებისა და კულტურის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის აზრით, ფუნდამენტური ცვლილებებია საჭირო ჩვენს ხედვაში. იმაში თუ რას ვფიქრობთ განათლების როლზე გლობალურ განვითარებაში, რადგან მას აქვს უმნიშვნელოვანესი გავლენა ინდივიდების კეთილდღეობაზე და ჩვენი პლანეტის მომავალზე. ახლა როგორც არასდროს, სწორედ განათლებას ეკისრება პასუხისმგებლობა 21 საუკუნის გამოწვევებთან გამკლავებასა და მისწრაფებების შესრულების საქმეში. და სწორედ განათლების საშუალებით ყალიბდება ის ღირებულებები და უნარჩვევები, რომლებიც საჭიროა მდგრადი ინკლუზიური ზრდისა და მშვიდობიანი თანაცხოვრების უზრუნველსაყოფად. გრადი განვითარება გულისხმობს მოკლე, საშუალო და რაც ყველაზე მთავარია, გრძელვადიანი ეკონომიკური კეთილდღეობის მიღწევას, ბუნების რესურსების ოპტიმალური გამოყენების გზით. ამ უკანასკნელისთვის კი აუცილებელია ქვეყანათა მწარმოებლობის ზრდა, რასაც თავის მხრივ დიდწილად განსაზღვრავს ადამიანური კაპიტალი. ჩვენს ეპოქაშიც კი ტექნოლოგიებისა და ინოვაციების ხანაში, რა წარმოადგენს იმაზე უკეთეს ადამიანურ რესურსს, როგორც განათლებული საზოგადოებაა, ხომ? სწორედ ამიტომ გრადი განვითარების მიზნებს შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ადგილი ინკლუზიური და თანასწორი განათლების უზრუნველყოფას და უწყვეტი სწავლის შესაძლებლობის შექმნის ყველასთვის. რამდენადაც თითოეული სხვა მიზნის შესრულების რეალობა და დონე თავდაპირველად სწორედ ზემოთ აღნიშნულის მიღწევაზეა დამოკიდებული, როგორც ჩეხოვი ამბობდა, საჭიროა ჭკვიანი. განათლებული ადამიანები იმდენად, რამდენადაც ახლოვდება კაცობრიობის სწორვა უკეთესი ცხოვრებისაკენ. ამიტომ მათი რიცხვი უფრო გაიზრდება, მანამ სანამ ისინი უმრავლესობას არ შეადგენენ. ასე რომ, ქვეყნის განვითარებისთვის ხარისხიანი განათლების სისტემის არსებობა აუცილებელია, რათა საქართველოს შეიტანოს მოგზაურებული წვლილი მსოფლიოს პროგრესში. თანამედროვე მსოფლიოში მეცნიერებისა და განათლების როლი და მნიშვნელობა ცდება ახალი ცოდნის შეძენისა და მათი პრაქტიკაში გამოყენების ჩარჩოებს. განათლება ყოველთვის წარმოადგენდა მოქმედ ინსტრუმენტს აზროვნებისა და ქცევის სტერეოტიპების შესაცვლელად, საზოგადოების, ეკონომიკისა და მთლიანად სახელმწიფოს მოდერნიზაციისთვის. ამიტომაც გასაკვირი არაა, რომ დღესაც განათლების უმთავრესი როლი აკისრია და ცვლილებების განსახორციელებად, რომელიც აუცილებელია გრადი განვითარების მისაღწევად. განათლებამ გრადი განვითარებისთვის მიზანია ხელი შეუწყოს საზოგადოებაში ისეთი ცოდნისა და უნარების განვითარებას, რაც შესაძლებელს გახდეს ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებას. ასე რომ საფრთხე არ შეექმნას ქვეყნის მოსახლეობის მომავალს. ამგვარი ფასეულობების განვითარება აქტიურად სწორედ სასკოლო დონეზეა შესაძლებელი. შესაბამისად, დარგის სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ განათლება მდგრადი განვითარებისთვის უნდა იყოს სასკოლო პოლიტიკის ნაწილი. მდგრადი განვითარების პრინციპების ინტეგრირება და საგანმანათლებლო სისტემის ყველა საფეხურზე უნდა მოხდეს. სკოლას გააჩნია არა მარტო საგანმანათლებლო, არამედ სოციალური ფუნქციაც. ზოგადი განათლების ეროვნული მიზნების მიხედვით, სკოლამ უნდა გაზარდოს სოციალური პასუხისმგებლობის, გლობალური ცნობიერების მქონე მოქალაქე, რომელიც ზრუნავს საკუთარ თავზე, ვითარდება პიროვნულად, ამავდროულად პასუხისმგებელია გარემოსა და საზოგადოების წინაშე. ყველასათვის ხარისხიანი განათლების უზრუნველყოფა ადრეული და სკოლამდელი განათლების ხელმისაწვდომობა, შუშულ პირთათვის ხარისხიანი განათლებაზე ხელმისაწვდომობის გაზრდა, უთანასწორობის აღმოფხვრა, ახალგაზრდებისა და დასულთათვის წიგნერებისა და მათემატიკის საბაზისო უნარების მიცემა, მოსწავლეებში 21 საუკუნის სწავლების კომპეტენციების განვითარება, მოსწავლეებისთვის ცოდნის მიწოდება, გრადი განვითარების შესახებ ისეთი ღირებულებებისა და ფასეულებების გაცნობა, როგორიცაა ადამიანის უფლებები, გენდერული თანასწორობა, ძალადობის პრევენცია. ეს ის ქვემიზნებია, რომელიც საქართველოს გრადი განვითარების მეოთხე მიზნის ფარგლებში უნდა მიაღწიოს. გაეროს ბავშვთა ფონდის მთავრობის ამ მიზნების განხორციელებაში ეხმარება. გრადი განვითარებისთვის განათლებას აქვს კონკრეტული, შემეცნებითი, სოციალური, ფსიქოლოგიური და ქცევითი სწავლების შედეგები, რაც ადამიანს საშუალებას აძლევს გაუმკლავდე და კონკრეტული გამოწვევებს, რომლებიც მდგრადი განვითარების თითოეულ მიზანს უკავშირდება და ამგვარად ხელი შეუწყონ ამ მიზნების შესრულებას. მოკლედ რომ ვთქვათ, გრადი განვითარებისთვის განათლება ყველა ინდივიდუალურ ადამიანს აძლევს საშუალებას საკუთარი წვლილი შეიტანოს გრადი განვითარების მიზნების მიღწევაში. ხელს უწყობს მათ აღჭურვას იმ ცოდნითა და კომპეტენციებით, რომელიც მათ სჭირდებათ არა მხოლოდ იმის გასაცნობიერებლად,
თუ რას წარმოადგენს გრადი განვითარების მიზნები, არამედ იმისთვის, რომ როგორც ინფორმირებული მოქალაქეები თითოეული მათგანი აქტიურად ჩაერთოს საჭირო ცვლილებების განხორციელების საქმეში. 2030 წლისთვის საჭიროა უზრუნველყოფა იმისა, რომ ყველა მოსწავლე ეუფლებოდეს ცოდნას და იძენდეს უნარ-ჩვევებს, რომლებიც გრადი განვითარების ხელშეწყობისთვის არის საჭირო, მათ შორის განათლების საშუალებით, რომელიც ემსახურება გრადი განვითარების ხელშეწყობას, გრადი ცხოვრების წესის დამკვიდრებას, ადამიანის უფლებების დაცვას, გენდერულ თანასწორობას, დამყარებას, მშვიდობის დამკვიდრებას და ძალადობის თავისუფალი გარემოს შექმნას, გლობალური მოქალაქეობის ჩამოყალიბებისა და კულტურული მრავალფეროვნების მიღებისთვის მზადყოფნას, ხედვის დამკვიდრებას, რომლის თანახმადაც კულტურას საკუთარი წვლილი შეაქვს გრად განვითარებაში. განათლება მდგრადი განვითარებისთვის კონცეფციის საფუძვლად უდევს რამოდენიმე პრინციპი. საყოველთაობა და განათლების უწყობობა, მხარდაჭერა სახელმწიფოსა და საზოგადოების მხრიდან, თანამედროვე მეცნიერული მიღწევების ინტეგრაცია ეკოლოგიურად მდგრადი სოციუმის მოდელების განვითარებისთვის, სწავლებისა და აღზრდის შეთანხმება, სწავლების ინტერდისციპლინური მიდგომა, პოზიტიური ურთიერთკავშირი მოსწავლესა და მასწავლებლის შორის და გამოცდილების და შემოქმედებითი დაფუძნებული სწავლება. ეხლა რას მოიაზრებს თითოეული პრინციპი? საყოველთაობა და განათლების უწყობობა საქართველოში განათლების მიღებისა და მის ფორმების არჩევის უფლება გარანტირებულია კონსტიტუციით. საქართველოს კონსტიტუციის 27 მუხლის მიხედვით ყველას აქვს განათლების მიღებისა და მისი ფორმების უფლება. სკოლამდელი აღზრდა და განათლება უზრუნველყოფილია კანონით დადგენილი წესით. დაწყებითი და საბაზრო განათლება სავალდებულოა, ზოგადი განათლებას კანონით დადგენილი წესით სრულად აფინანსებს სახელმწიფო, მოქალაქეებს უფლება აქვს კანონით დადგენილი წესით სახელმწიფოს დაფინანსებით მიიღონ პროფესიული და უმაღლესი განათლება, აკადემიური თავისუფლება და უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების ავტონომია უზრუნველყოფილია. მხარდაჭერა სახელმწიფოსა და საზოგადოების მხრიდან. ქვეყნის, ქალაქის, სოფლის, მუნიციპალიტეტის ბუნებასთან ჰარმონიული თანაცხოვრების გრადი განვითარების უნივერსალური მოდელი არ არსებობს. თითოეული სახელმწიფო თავად განსაზღვრავს პრიორიტეტებს, მოქმედების პროგრამას და გამოყოფს თავის სპეციფიკურ მიზნებსა და ამოცანებს, ადგილობრივი ეკოლოგიური, სოციალური, ეკონომიკური პირობებიდან გამომდინარე და სახავს მათი გადაჭრის ოპტიმალურ გზებს. თანამედროვე მეცნიერული მიღწევების ინტეგრაცია არის შემდეგი პრინციპი ეკოლოგიურად მდგრადი სოციუმის მოდელის განვითარებისთვის. განათლების გრადი განვითარებისთვის შესაძლებელია და გამოიყენოს როგორც ტრადიციული, ისე ეკოლოგიური და საბუნებისმეტყველო განათლების სფეროს ყველა პოზიტიური მიღწევა. გაამდიდროს იგი სოციალურ-ეკონომიკური და კულტურული კონტექსტით, ადგილობრივი თავისებურებების გათვალისწინებით. მხოლოდ ამ შემთხვევაში ექნებათ მოსწავლეებსა და სტუდენტებს შესაძლებლობა იმსჯელონ, გაანალიზონ და გაიაზრონ მომხმარებლობითი ქცევები, ბიზნესი, ტექნოლოგიები, სოციალური თანასწორობა და რაც ყველაზე მთავარია, ისწავლონ და შეძლონ მომავლის პროგნოზირება. სწავლებისა და აღზრდის შეთანხმება აღზრდა ფართოგაგებით არის ბავშვის მომზადება საზოგადოებრივი ცხოვრების მისი ჰარმონიული ფიზიკური და სულიერი ჩამოყალიბება და ისეთი შეიარაღება, რომლის საშუალებითაც იგი საზოგადოების აქტიური წევრი გახდება. სწავლება განათლებასთან ერთად აღზრდის შემადგენელი ნაწილია. ვინაიდან მოზარდის აღზრდა და განათლება უმთავრესად სწავლების გზით წარმოებს. სწავლებისას ინტერდისციპლინური მიდგომა კი გულისხმობს. გრადი განვითარების საკითხების შესწავლა მოითხოვს ერთიანი ინტერდისციპლინური მიდგომა საგანს შორის. გრადი განვითარებასთან დაკავშირებული საკითხები ორგანულად უნდა შეეთვისოს სხვადასხვა სასწავლო დისციპლინების პროგრამებს. გაკვეთილებზე მუდმივად უნდა ექცეოდეს ყურადღება შესასწავლ საგანს და ბუნებრივ, ეკონომიკურ, სოციალურ და ადამიანის ცხოვრებისა და საქმიანობის სხვა ასპექტების მდგრადობას ან არამდგრადობას შორის ურთიერთკავშირს. სწავლების პროცესი აუცილებლად ისე უნდა იყოს ორგანიზებული, რომ მოსწავლეებმა თავად გამოიტანონ დასკვნა ადამიანის ცხოვრებასა და გარემოს შორის ჰარმონიულობის აუცილებლობის არსებობის შესახებ. შემდეგი პრინციპი არის პოზიტიური ურთიერთკავშირი, ბოლო, მოსწავლესა და მასწავლებლის შორის და გამოცდილების და შემოქმედებითობაზე დაფუძნებული სწავლება. სკოლა ის ადგილია, სადაც ბავშვებს უპირველესად ცხოვრებას სწავლობენ. გამოცდილება, რასაც მოზარდი იღებს სკოლიდან, ცხოვრებიდან, ეს არის ადამიანური ურთიერთობები, თანატოლებთან, უფროსებთან. ჰარმონიული ურთიერთობისთვის საჭიროა აღზრდის მეტი ელემენტების შეტანა. სასწავლო პრაქტიკაში მეტი სივრცის შექმნა ჩვენ შორის პოზიტიური ადამიანური ურთიერთობების განვითარებისთვის. შემოქმედებითობა არა მხოლოდ თითოეული ადამიანს აძლევს შესაძლებლობას სამყარო და მასში მიმდინარე მოვლენები მრავალფეროვნად აღიქვას, არამედ ახალი იდეებისკენ სწრაფვის, აღმოჩენების გაკეთების, უწყვეტი გამოცდილებების შეძენის საწინდარია. ეს ყველაფერი კი საბოლოო ჯამში სამყაროს განვითარების გარანტიაა. ხა მე რას ვაკეთებ პირადად ხარისხიანი განათლებისთვის, ამაზე მინდა მოგახსენოთ
რამოდენიმე სიტყვით. პირველ რიგში ვიკვლევ ჩემი სკოლის საჭიროებებს და სასწავლო პროცესს გეგმამ გამოვლენილი საჭიროებების მიხედვით. ვუზიარებ კოლეგებს გამოცდილებას, ვატარებ სამუშაო შეხვედრებს, ვქმნი რესურსებს, ვაქვეყნებ სტატიებს, ხშირად ვარ მოხსენებელი კონფერენციებში და ვებინარებში. მრავალფეროვანი აქტივობებით ვამდიდრებ სასწავლო პროცესს. სასწავლო პროცესში ვიყენებ როგორც ფორმალურ, ასევე არაფორმალურ აქტივობებს. ბლოგი და სხვადასხვა სოციალური პლატფორმები არის ჩემთვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება ხარისხიანი განათლების ხელშესაწყობად. ჩემს მოსწავლეებს ყოველთვის ვასწავლი როგორც ხელოვნების მასწავლებელი, რომ ხელოვნებას უდიდესი ძალა აქვს. მას შეუძლია იმოქმედოს როგორც კონკრეტულ ადამიანებზე, ისე მთელ საზოგადოებაზე. ხელოვნების გზით შესაძლებელია საზოგადოებას სხვადასხვა გზავნილი მივაწოდოთ. სწორედ ამიტომ ისინი ყოველთვის ცდილობენ საზოგადოებაში არსებულ პრობლემებს გამოეხმაურონ ხელოვნების ენით. წარმოგიდგენთ გამოყენებულ ლიტერატურას, რომელიც პრეზენტაციის მოსამზადებლად გამოვიყენე და ეხლა კი მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი პრაქტიკული საქმიანობის შესახებ მცირე ფოტოგალერეა, ვიდეო. მადლობას მოგახსენეთ ყურადღებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. თქვენს უინტერესს საამაყო ქალბატონ ნინო ცარციძეს არაჩვეულებრივი პრეზენტაციის გაზიარებისთვის მიამაყებით. Many thanks to our talented and dear art mentor teacher from Georgia, Mrs. Nino Tsartsidze, for this extraordinary and very amazing presentation. She has been working as a teacher for 17 years, and she talked about that being a teacher is a big responsibility for her, because the contribution of the teacher in the education of the next generation is immeasurable. It is necessary to awaken in each student not only the interest in the subject, but also to contribute to the formation of worthy people. That's why she said teaching is more than a profession for her. She talked about that education for sustainable development is the key to achieving the sustainable development goals, a basic tool. She talked about that now more than ever it is education has a responsibility 21st century. It is in meeting the challenges and aspirations of the century, and it's through education that the values and skills needed to ensure sustainable and inclusive growth and peaceful coexistence. She talked about that education has always been an effective tool to change stereotypes of thinking and behavior, to modernize society, economy, and state as a whole. School has not only an educational but also a social function. She talked about that by 2030 it's necessary to ensure that all students acquire knowledge and to acquire the skills
needed to sustainable development, including through education that serves to promote sustainable development. What is she doing, Mrs. Nino, for quality education? She always researches the needs of her schools and plans the learning process according to the identified needs. She creates resources, public articles. She enriches the learning process with various activities. Thank you very much, dear Nino. You are our country's pride. Miamakedit. მადლობა. Sathamare ჩვეულებრივ გამოსვლას. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნინო, ქალბატონო მაკა, არაჩვეულებრივად მიიტანეთ თქვენი სათქმელი მაყურებლამდე. მე მინდა არ შემიძლია უფრო სწორად რომ არ გამოვეხმაურო იმ ასობით კომენტარს, რომელიც დაიწერა ქალბატონი ნინოს არაჩვეულებრივი პრეზენტაციის დროს. მართლაც განათლება თითოეული ადამიანის უფლებაა, რომელსაც დიდი მნიშვნელობა და პოტენციალი აქვს. თავისუფლების, დემოკრატიისა და მდგრადი განვითარების პრინციპები სწორედ განათლებას ეფუძნება. არ არსებობს იმაზე უფრო მნიშვნელოვანი მისია, ვიდრე საყოველთაო განათლება. წერს ქალბატონი ელიკო აკობია კომენტარებში და არ შემიძლია არ დავეთანხმო და კიდევ ერთხელ არ მიულოცო ქალბატონ ნინოს ასეთი არაჩვეულებრივი გამოსვლა მსოფლიო მასშტაბით. ქალბატონო ინგა, სანამ თქვენთან გადმოვიდოდეს სიტყვით, არ შემიძლია სიამაყით არ აღნიშნო, ეს ჩვენი დებიუტია, შეიძლება ითქვას, თითქმის 100-ზე მეტი მაყურებელი გვესწრება პირდაპირ ეთერში და კომენტარების რაოდენობა რამდენიმე ასეულია. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მაყურებლებს და ჩვენ რაც შეგვიძლია და რაც არ შეგვიძლია, ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ხარისხიანი განათლება უზრუნველყოფილი იყოს და მეორეს მხრივ ქართველი მასწავლებლების გამოცდილება მსოფლიო მასწავლებლებისთვის ცნობილი იყოს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონო ნინო. აი სწორედ ამისთვის ვიბრძვი, სწორედ ამისთვის ვიბრძვით ჩვენ. დიდი მადლობა ქალბატონო ნინო. მიამაყებით ნამდვილად და მე დღეს ბედნიერი ვარ, უსიტყვო ვარ. კეთვიხრი თქვენს წინაშე, დიდი მადლობა. გილოცავთ კიდევ ერთხელ. ახლა კი წარმოგიდგენ ასევე არაჩვეულებრივ ქალბატონს, საოცარ პიროვნებას და ძალიან აქტიურ ჩვენს Mariam Mamagulashvils. მოგესალმებით. ახლა კი სცენას თქვენ გითმოთ. ხმარო ჩაგვირთოთ და პრეზენტაციას გავსიარეთ. მოგესალმებით მეგობრებო, მაყურებელო. მადლობა ამ შესაძლებლობისათვის. თავიდან დაწყვეტე. დღევანდელი გამოსვლა ეხება ხარისხიან განათლებას. და ძირითადი თემა ავირჩიე პროექტებით სწავლება. მე გახლავართ მარიამ მამაგულაშვილი, ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ დვანის საჯარო სკოლიდან. ხელოვნების მასწავლებელი. ჩემი წარმატება დღევანდელი, რომ მე მასწავლებელი ვარ, დამსახურებაა რა თქმა უნდა ჩემი პედაგოგების. დავიბადე და გავიზარდე ქალაქ ცხინვალში. ვარ დევნილი ცხინვალიდან, სამაჩაბლოდან, იმ მშვენიერი კუთხიდან, რომელიც დღეს აღარ არსებობს. გული მტკივა ყოველთვის, როდესაც ვახსენებ ცხინვალს, იქ დატოვებულ ჩემს ბავშვობას, ჩემს დედულეთს, ჩემს მეოთხე სკოლას, რომელიც დღეს აღარ არსებობს და იქ უკვე რუსული ტაძარია აშენებული მის ადგილას და იმ ჩემ მასწავლებლებს, რომლებმაც ეს ცოდნა მომცეს, რაც დღეს ვარ. და სწორედ იმ ჩემი პედაგოგების მიერ გადმოცემულ ცოდნას მე გავნაგრძობ ჩემ მოსწავლეებში და მინდა იგივე გაკვეთილები ჩავატარო, იგივე ცოდნა გავუზიარო ჩემს მოსწავლეებს, რაც მე მივიღე და დვანის საჯარო სკოლა მაძლევს ამის საშუალებას. თქვენ სურათზე ხედავთ ჩემი გაკვეთილების ფოტოებს და სწორედ ეს პატარები არიან ჩემი ცხოვრების აზრები, ასე რომ ვთქვათ, და მასწავლებლობა ეს დიდი ძალაა, დასაფასებელი პროფესია არის, მაგრამ დიდი ვალდებულებაა. ხარისხიანი განათლება
ხარისხიანი განათლება გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიყვეთ უფრო მეტად თამამები და უფრო მეტად განათლებულები. და ხარისხიანი განათლება არის სწორედ მდგრადი განვითარების აუცილებელი წინაპირობა და დამატებით უნდა აღვნიშნოთ, რომ ინკლუზიურ განათლებაზე წვდომა ადგილობრივ მოსახლეობას მისცემს იმ ყველა მექანიზმს, რაც საჭიროა მსოფლიოს წინაშე არსებული უდიდესი გამოწვევების ინოვაციური გადაწყვეტილებისათვის. სწორედ ჩვენი სკოლის სლოგანი არის ვასწავლოთ და ვისწავლოთ და ვასწავლოთ ერთად შექმნათ განათლებული საზოგადოება უკეთესი მომავლისათვის. და ამის მისაღწევად სკოლის პრიორიტეტებად ავირჩიეთ. ჩვენი სკოლის მოსწავლეების წარმატებული ცხოვრებისათვის მოსამზადებლად უნდა ვიზრუნოთ იმით, რომ ვუზრუნველყოთ განათლების ხელის შეწყობა ყველა მოსწავლისათვის და სწავლების მაღალ სტანდარტებს და მასწავლებლის უწყვეტ პროფესიის განვითარებას მივაქციოთ ყურადღება. შევქმნათ ასევე კონკურენტუნარიანი, მშვიდი, მიმზიდველი სასწავლო გარემო. სკოლის სტრუქტურული ერთეულების შეთანხმებული საქმიანობა და მათი მაღალი პასუხისმგებლობა უზრუნველყოფილი უნდა იყოს მოსწავლეთა სიცოცხლისა და ჯანმრთელობის უსაფრთხო პირობების შექმნით. მდგრადი განვითარების მიზნები ეს არის 17 მიზანი და 169 ინდიკატორი, რომლებზეც გაეროს ყველა წევრი ქვეყანა შეთანხმდა უკეთესი და უფრო მდგრადი მომავლის მისაღწევად. და აუცილებელია, რომ ბავშვებს ცენტრალური ადგილი ეკავოთ სახელმწიფო სტრატეგიასა და სამოქმედო გეგმაში. სკოლის მისიაა სწორედ ჯანსაღი გარემო და განათლებული მოსწავლეების აღზრდა, რომელიც შექმნის უკეთეს მომავალს. სკოლაში ხორციელდება ისეთი აქტივობები, რომლებიც ხელს უწყობს მდგრადი განვითარების მიზნების მიღწევადობას. განსაკუთრებით საყურადღებოა პროექტებით სწავლება, რომელიც ძალიან ბევრ მიზანზე გადის. ქვაინოც კი არა აქვს, რომელსაც კონკრეტული ჩვევის არცის მქონე ცოდნის სახით გვაძლევენ, არამედ განსაზღვრული მიმართულებით მოსწავლის ძალებით განვითარებას. და სწორედ 21 საუკუნის მოსწავლისათვის მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ცოდნის დაგროვება, არამედ იმ უნარჩვევების დაუფლება და განვითარებაში კონკურენტუნარიანსა და წარმატებულს გახდეს. სწორედ ამ კონტექსტის გათვალისწინებითაა საინტერესო და მნიშვნელოვანი პროექტებით სწავლება. სასწავლო პროექტს ერთ კონკრეტულ განმარტებას ვერ მოვუძებნით, თუმცა შეიძლება დამაჯერებლად ვთქვათ, რომ ეს არის ერთ-ერთი აქტივობა იმ აქტივობებს შორის, რომელიც 21 საუკუნის პიროვნების უნარჩვევების ჩამოყალიბებისათვის საკმაოდ ღირებულ ადგილს იკავებს. 21 საუკუნის უნარებს შორის გამოყოფდი კრიტიკულ აზროვნებას, პრობლემის იდენტიფიკაცია, მოგვარების, შემოქმედებითი კრეატიული აზროვნების, მიზნობრივი კითხვების ფორმულირებისა და დასმის, ურთიერთთანამშრომლობით გადაწყვეტილების მიღების, საერთო მიზნის მისაღწევად კომპრომისისათვის მზადყოფნისა და დემონსტრირების უნარს. ყველა ეს უნარი ისეთია, რომ მათი ჩამოყალიბება, განვითარება და დახვეწა სწავლებადის გამოყენების დროს ხდება. ბუნებრივია ჩდება კითხვა, ყოველივე ეს რისთვისაა საჭირო, მაგრამ პასუხი ჩვენ ვიცით, რომ ერთია. ცხოვრებაც კი გაჭირდეს. გლობალური დაათბობა, ბუნებრივი რესურსების მკვეთრი შემცირება, მძაფრი რეგიონალური დაპირისპირება, პოლიტიკურ-სოციალურ, რელიგიურ ნიადაგზე და სხვა ჩამონათვალი კიდევ გრძელდება, რაც ჩვენი ქვეყნისათვის აშკარად საფრთხის შემცველია. ამიტომ საჭიროა მოსწავლეებს ვასწავლოთ მოულოდნელ სიტუაციაში მათი მართვა. ჩემი სასკოლო ცხოვრება სწორედ პროექტების განხორციელებაზე არის დაფუძნებული. ამიტომ ვახორციელებ ძალიან ბევრ პროექტებს ჩემს კოლეგებთან ერთად და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ჩვენ დვანის საჯარო სკოლაში განხორციელებული პროექტები, სადაც ჩართული ვარ მეც და სხვა საგნის მასწავლებლები. პროექტი ძველის ნივთების ახალი სიცოცხლე. სწორედ ეს პროექტი მდგრადი განვითარების მიზნებთან იყო დაკავშირებული.
მე-11 მიზანი მდგრადი ქალაქები და დასახლებები და მე-12 მიზანი მდგრადი მოხდარება და წარმოება. და სწორედ პროექტის მიზანი იყო, რომ მოსწავლეთა ცნობიერების ამაღლება აგვემაღლებინა, რა თქმა უნდა, ნარჩენების მოხმარების საკითხში, მათი როლის გააზრება, გაიაზრებინათ მოსწავლეებს მათი როლი და შემოქმედებითი უნარები გაგვიაქტიურებინა. მხოლოდ მაშინ განვიცდი სიბრაზეს, როდესაც ვხედავ, როგორ ყრიან ადამიანები ნივთებს, რომელთა გამოყენებაც შეიძლება. ეს ძვირფასი დედა ტერეზას სიტყვებია. ჩვენს ირგვლივ გარემოში მრავლად ხდება პლასმასის ბოთლები, მოყავს ყუთები, ტანისამოსი, ტყავი, თუნუქის, თიხის თუ სხვადასხვა სახის ყუთები და მრავალი სხვა ნარჩენები, რაც პრობლემას უქმნის ყველა ცოცხალ და არაცოცხალ ორგანიზმს, როგორც ხმელეთზე, ასევე წყალში. გარდა ამისა, პრობლემა გლობალურია. აისახება კლიმატის ცვლილებებზე. აღნიშნული სიტუაცია განპირობებულია მოსწავლეთა და ზოგადად თემის დაბალი ინფორმირებულობით, მათი მოქალაქეობრივი უპასუხისმგებლობით და დაბალი ჩართულობით. ეს გარემო გლობალურია და საჭიროებს სწრაფ რეაგირებას. ჩვენ, როგორც მასწავლებლები, ვალდებულები ვართ ჩავერთოთ ამ პრობლემის მოგვარებაში. აღზარდოთ ისეთი თაობა, რომელსაც ექნება მაღალი ცნობიერება ეკოლოგიურ საკითხში, გააზრებული ექნებათ თავიანთი მოქალაქეობრივი როლი და სწორად მართავენ ამ ნარჩენებს. და სწორედ ჩემი პროექტის ეს შედეგი არის, რომ მოსწავლეებმა მეორადი საგნებს, მეორად ნივთებს დაუბრუნეს ახალი სიცოცხლე და სხვადასხვა გადაყრილი ნივთებისგან შექმნეს სრულიად ახალი გამოსადეგი ნივთები. მეორე პროექტი, რომელიც ჩვენ სკოლაშივე განვახორციელეთ და ასევე ჩავერთეთ საერთაშორისო პროექტებში, ეს იყო დავრგოთ ერთი ხე. მდგრადი განვითარების მიზნების მისაღწევად სკოლაში განვახორციელეთ პროექტი. მწვანე დედამიწა, სუფთა ჰაერი, ჯანსაღი საკვები. ამ ყველაფრის მნიშვნელობა გაითავისეს და გაიაზრეს მოსწავლეებმა. ჩაებდნენ საერთო საქმეში. ხალისით მუშაობდნენ, ხალისით ასუფთავებდნენ, რადგან იცოდნენ თითოეულმა მოსწავლემ, რომ ერთი ხის დარგვა არის მათი ჯანმრთელობა და სუფთა ჰაერი, ჟანგბადის სავსე. ასევე პროექტის ფარგლებში მოსწავლეებმა წარადგინეს მოხსენებები მდგრადი განვითარების მიზნებიდან, ისაუბრეს, იმსჯელეს, გაიმართა დისკუსია, ასევე გარკვეულ პერიოდში დაარგეს სკოლის ეზოში ყვავილები და დაამზადეს კედლის გაზეთები, პოსტერები. მოუწოდებდნენ სოფლის მოსახლეობას, რათა გაფრთხილებოდნენ ბუნებას. გააკეთეს პრეზენტაციები და ამით სკოლა აქტიურად ჩაერთო, თქვენ ხედავთ აქვე, ჩიტებს, ბუდეებიც კი გაუკეთეს და ამით ჩვენ ვიცით სახლის მნიშვნელობა რამდენად დიდია და უსაფრთხოდ იქნებიან ჩვენი ფრინველებიც. პროექტი სკოლაში ასევე განვახორციელე პროექტი საქართველოს ერთ-ერთი კუთხის ტაძრის პოპულარიზაცია, ასეთი თემა იყო. და საქართველოს რომელიმე მხარეში მდებარე ტაძრის კვლევა უნდა მოგვეხდინა და მისი პოპულარიზაცია და ავირჩიე ჩვენი სოფლის ტაძარი, რომელიც მდებარეობს სოფელ დვანში, ქარელის მუნიციპალიტეტში, ეს არის წმინდა გიორგის ტაძარი. თქვენ ხედავთ სურათზე წმინდა გიორგის არის მე-7 საუკუნის ტაძარი და არის საქართველოში ერთადერთიც რომ ვთქვათ, იმიტომ ის მეორე საერთოდ არ არსებობს, აღარ არსებობს უფრო სწორად, ეს არის კუპელჰალეს ტიპის პირველი ძეგლი საქართველოში და თარიღდება მე-6-მე-7 საუკუნეებით. შემდეგ 2008 წლის ტაძრის აღდგენა დაიწყო და ხედავთ უკვე აღდგენილ ტაძარს და აქ უკვე წირვა-ლოცვაც მიმდინარეობს. კუპელჰალე ეს არის თქვენ კარგად იცით მსმენელებო, რომ შიდა გუმბათოვანი ტაძარია. გაფრთხილება უნდა და ჩვენ მოსახლეობა ვცდილობთ დავასუფთავოთ, მოვუაროთ და მით უმეტეს ტაძარი დგას საზღვრის პირას და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე სკოლაში ვახდენ პროფესიის პოპულარიზაციას და ამით ვახორციელებ სხვადასხვა პროექტებს.
მოვიწვიე ჩემივე მოსწავლე, რომელიც ამჟამად არის სამხატვრო აკადემიის სტუდენტი და მათ ჩემ პატარა მოსწავლეებს ჩაუტარა გაკვეთილი თუ როგორ დავხატოთ ნატურმორტი. ეს მათთვის мотивация იყო, რა თქმა უნდა და ბევრმა აირჩია სურვილი გაუჩნდა რომ გაჰყოლოდნენ ხელოვნებას. სხვათა შორის 4 სტუდენტი მყავს უკვე სამხატვრო აკადემიაში და სიამაყედ მინდა ვთქვა, რომ ერთ-ერთმა მოსწავლემ, რომელიც 2 წლის უკან აბარებდა სამხატვრო აკადემიაში, გასაუბრებაზე ესკიზი შექმნა და თვითონ ლექტორს ძალიან მოეწონა ეს და შვილო სადაური ხარო და ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ თვანის საჯარო სკოლიდან ვარო და ვისთან ემზადებოდიო და რა თმინდოდა მომზადება მე ისეთი მასწავლებელი მყავს რომ მომზადება არ მჭირდებაო და ეს ჩემთვის თვითონ პედაგოგისათვის თითოეული პედაგოგისათვის ხარისხიანი განათლებისათვის სტიმული და სიამაყეა რა თქმა უნდა რომ ჩვენი გაზრდილი მოსწავლე პედაგოგზე ამ სიტყვებს იტყვეს. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ამ პროექტის განხორციელება გარდასახვა, რადგან მოსწავლეებში მე აღმოვაჩინე ძალიან ბევრი ისეთი თვისება, ისეთი ნიჭი, რაც მათ შეიძლება მანამდე არც იცოდნენ. თქვენ სურათზე ხედავთ, როგორ მსახიობებად იქცნენ თითოეული მოსწავლე და მსგავსება ძალიან კარგი და მაღალია თითოეული ნახატთან შესაბამისობაში. ასევე მოსწავლეებმა გამოიჩინეს მხატვრობის ნიჭიც, როგორც მსახიობობასთან ერთად და იგივე რასაც მიემსგავსნენ, დახატეს ის ნახატი, ანუ ასლი შეასრულეს. ასევე მნიშვნელოვანი იყო პროექტი ხელოვნება გამოხატვის საშუალებაა და ჩვენ ვიცით რომ ხელოვნების ენით ძალიან ბევრი რამის გადმოცემა შეგვიძლია უსიტყვოდ. სიღარიბე, უთანასწორობა, კლიმატი, გარემოს დეგრადაცია, კეთილდღეობა და მშვიდობა, სამართლიანობა, ეს ყველაფერი ჩვენ შეგვიძლია ნახატში მოვაქციოთ. და სწორედ ეს მდგრადი განვითარების მიზნებიდან გამომდინარეობს. დაკავშირებულია იმისათვის, რომ არავინ დავტოვოთ უკან ამ პრობლემის უკან და მნიშვნელოვანია რომ მივაღწიოთ თითოეულ მიზანს. პროექტში ჩართულმა მოსწავლეებმა საკუთარი აზრი, პროტესტი, მოწონება გამოხატეს ხელოვნების ენით და შექმნეს კედლის გაზეთები, რითაც თქვეს თავისი საკუთარი სათქმელი. მცირე წვლილი ეს პროექტი განახორციელა ინგლისურის მასწავლებელმა მაკა კასრაძემ და მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ წვლილი შეეტანა მოსწავლეების განათლებაში. მათ შექმნეს კედლის გაზეთები, მიიღეს უცხოურ კონკურსში მონაწილეობა, სააღდგომო პოსტერები და მოიძიეს დაამუშავეს ინფორმაცია საქართველოში აღდგომის ტრადიციებთან დაკავშირებით და მიიღეს დამადასტურებელი სერთიფიკატები და ასევე საჩუქრად ინგლისურის ლექსიკონები. ასევე განხორციელდა მერვე კლასში პროექტი თემაზე მე-20 საუკუნის გმირები, სადაც მოსწავლეები ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულნი. ასევე პროექტში თიხის ფირფიტებით ელექტრონულ წიგნებამდე, ასეთი სახელწოდებით და მოსწავლეებს მიეცათ საშუალება ემსჯელად დამწერლობის განვითარებაზე და მის როლზე ადამიანის ცხოვრებაში. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ნახატის ისტორია, რადგან ასევე მნიშვნელოვანია თითოეული მოსწავლის წარმატება და ვიცით რომ მოსწავლის წარმატება მასწავლებლის წარმატებაცაა. და როდესაც პროექტი მომავლის მხატვრების თაოსნობით პირველ ციფრულ საერთაშორისო კონკურსში გამოცხადდა თემაზე მშვიდობა, სურვილი გამიჩნდა ჩემს მოსწავლეებსაც მიიღოთ მონაწილეობა. და ზაფხულის არდადეგები ახალი დაწყებული იყო. სწავლის დასასრულს სკოლაში ნახატების გამოფენაც მოვაწყე თემაზე დამიბრუნე ჩემი მიწა, ყვავილები მინდა დავიკო. შევარჩიე საუკეთესო ნამუშევარი და გავაგზავნე მითითებულ მისამართზე. დასახელებულმა მოსწავლემ ეს არ იცოდა. მინდოდა სიურპრიზი გამეკეთებინა. მიხარია რომ ჩემს მოსწავლეებს კიდევ ერთხელ მიეცათ
საშუალება მიიღო ეს თემა, რადგან ძალიან ახლოსაა ჩვენთან, ჩვენი სოფლის მოსახლეობასთან და ჩვენს მოსწავლეებთან. და სწორედ სოფელი დვანი ეგრეთ წოდებული საზღვრისპირა სოფელია და თემაც იგივეა ნახატზე გადმოცემული. მავთუხლართი უშლის ხელს მშვიდობის დამყარებაში. სკოლა მდებარეობს 200 მეტრში საზღვართან და მესამე სართულიდან, როდესაც გავყურებთ სადარაჯოდ გამოსულ რუს ან ოს ჯარისკაცებს, თქვენ მიხვდებით რა გრძნობაც გვეუფლება. მაგრამ დღეს სიხარულით მინდა აღვნიშნო, რომ მოსწავლემ გაიმარჯვა და იგი დაჯილდოვდა შესაბამისი სერტიფიკატით. ასევე განხორციელებული თქვენ ხედავთ სკოლაში განხორციელებულ სხვადასხვა პროექტების ამსახველ ფოტო მასალას. მოსწავლეებს ძალიან უყვართ პროექტებით სწავლება, სიხარულით ერთვებიან და ყველანაირ შესაძლებლობას მაქსიმუმს აღწევს მათი შესაძლებლობები. ასევე სკოლაში ჩატარდა კითხვის დღე. შექმნეს მოსწავლეებმა ზღაპრის წიგნების ზღაპრების მიხედვით ქრონოლოგიურად დაალაგეს სიუჟეტები, გააფორმეს ჩანახატებით და სურათებით და მინდა სიამაყით აღვნიშნო ასევე, რომ ჩვენმა მოსწავლეებმა მე-11 კლასელებმა მიიღეს მონაწილეობა გოეთეს ინსტიტუტის 5-კვირიან საერთაშორისო პროექტში გერმანული სუპერძალა. 4 კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა და გამარჯვებაც მოიპოვეს. ასევე სიამაყით მინდა აღვნიშნო, რომ საზღვრისპირა სოფლებს შორის ჩემმა მოსწავლემ ამ ნახატით პირველი ადგილი დაიკავა. ევროკავშირის მიერ მოწყობილ ხატვის კონკურსში გამარჯვებული კი მე-12 კლასის მოსწავლე მარიამ ქარაულე გახდა. და ბოლოს ჩემი პირველკლასელების მიერ შესრულებული და დასრულებული პროექტი, ჩემი საყვარელი ზღაპრის გმირი, თქვენ ხედავთ მათ ნახატებს, ძალიან საყვარელი ბავშვები არიან და უყვართ ხატვაც და აქტიური ცხოვრებაც. მადლობა ყურადღებისათვის და ვიცი, რომ თითოეული მასწავლებელი ვზრუნავთ ჩვენი მოსწავლეების განვითარებაზე, რადგან გვინდა, რომ მომავალ თაობას მდგრადი მომავალი, განათლებული მომავალი დავუტოვოთ და ყველა მოსწავლეს თანაბარი შესაძლებლობა მივცეთ. მადლობა ყურადღებისათვის. ძალიან დიდი მადლობა, მარიამ. საოცარი ხარ. ძალიან დიდი მადლობა. Many thanks to our extraordinary and very talented and most generous teacher, Mrs. Mariam Mamagulashvili, for this amazing and very interesting presentation. She has been teaching art since 28. She is a very active teacher. She always participates in various competitions and also her students achieve great success. Several times her school students took first place in a drawing competition. She often organized painting exhibitions, sell handicrafts, and this money used to help needy family students. And dear Mariam, I am very happy of this because you are exemplary teacher of us. She talked about her teaching career. Many students had taken this subject. She talked about that access to inclusive education will provide local populations with all the tools needed to innovate solutions to the world's greatest challenge. Mrs. Mariam talked about that it's especially noteworthy to teach with projects which cross many goals and create and quality school environment. And also Mrs. Mariam talked about that implemented projects of her school, which is about sustainable development. They had a project plant 1 tree for green air, fresh air, healthy food.
The student grasped and understood the importance of all this and actively got involved in the common work. Thank you very much, dear Mariam. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მარიამს, ქალბატონ მაკას. მე არ შემიძლია რომ არ გამოვეხმაურო იმ მრავალრიცხოვან კომენტარებს, რომელიც დაიწერა ქალბატონი მარიამის პრეზენტაციის დროს და აუცილებლად უნდა დავეთანხმო ჩვენ გამოსულებს, რომ რა თქმა უნდა ჩვენ დავბრუნდებით ეს სიტყვები, ეს მოწოდება რამოდენიმე ათეულჯერ გაისმა, რამოდენიმე წუთის მანძილზე და რა თქმა უნდა მე ვეთანხმები ქალბატონ ნატო კლდიაშვილს, რომ ჩვენ დავბრუნდებით აუცილებლად და საქართველოს აუცილებლად გაერთიანდება. დარწმუნებული ვარ, მალე დავბრუნდებით აფხაზეთში. ჩვენ ისევ შევძლებთ ჩვენ სახლში დაბრუნებას მიუხედავად იმისა, შეიძლება სახლი თავის ადგილზე არ იდგეს ან საერთოდ აღარ იყოს. ჩვენ ვაძლიერებთ ერთმანეთს, თქვენს გვერდში ვართ ყოველთვის. ეხმაურება ქალბატონი ნატო ცხინვალისა და სოხუმის მოვლენებს და ნუ რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო გამოხმაურება არის თემის ძირითადი შინაარსის შესახებ, როგორც არის პროექტული სწავლება, რასაც აკეთებს მასწავლებელი პირველ რიგში პროექტული სწავლების კიდევ უფრო გაღრმავებისთვის და ასევე მასწავლებლის პროფესიის პოპულარიზაციისთვის. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მარიამ იმ თავდადებისათვის, იმ ღვაწლისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ თქვენი სკოლის, თქვენი თემის და ზოგადად სასკოლო განათლების სისტემისათვის. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. ეხლა კი მინდა მოვიწვიო ჩვენი მომდევნო მომხსენებელი ქალბატონი მაკა სიხარულიძე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ქალბატონო მაკა და გისმენთ. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ ვარ დღეს თქვენს გვერდით. თუ ადამიანი თავდაჯერებული მიიწევს საკუთარი მიზნებისკენ, მას წარმატება სრულიად უჩვეულო და მოულოდნელ სიტუაციაში ეწევა და ამის თვალსაჩინო მაგალითი ვარ მე, მაკა სიხარულიძე, რომელიც ვარ კერძო რეპეტიტორი და თქვენი გუნდის ქალბატონო ინგა ხარჩილავა, ქალბატონო ნინო, ქალბატონო მარიამ, ბატონო Kakhaber, პროფ შაჰრიას ფარვეს ყველაფერი არის თქვენი დამსახურება, რომ ვარ მე დღეს და წარმოვადგენ საქართველოს. წარმატებებს გისურვებთ ყველას. If a person with confidence moves towards his own goals, he will be visited by success in a completely unusual and unexpected situation. I am Maka Sikharuldze. I am English teacher, tutor from Georgia. I am an educator. 17 წლის ვიყავი, როცა გავბედე პირველად გამხდარიყავი მასწავლებელი და იმ დღიდან ეს პროფესია ჩემი საყვარელი საქმიანობაა. ყოველდღიურად ვითარდები და ჩემ სტუდენტებთან ერთად ძიებაში ვარ, ვცდილობ აღზარდო თაობა, რომლებიც იქნება ქვეყნისათვის საამაყო. My dream was to be a teacher who loved children very much. I was 17 when I dared to become a teacher for the first time, and since that day this profession has been my favorite activity. I am developing daily and I am in search together with my students. I try to raise a generation that will be proud of their countries. I try to be an exemplary teacher for my talented students, and therefore I am always an active teacher, and that's why I always take part where I use educational webinars and conferences. ჩემი მთავარი მიზანია ვიყო 21 საუკუნის წარმატებული მასწავლებელი და ჩემს თითოეულ მოსწავლეს გაუღრმავოთ ცოდნა, მეგობრული და პოზიტიური განწყობით და რაც შეიძლება მეტად მოტივირებული გავხადო ისინი. My main goal is to be a successful teacher of the 21st century and to make any students interested in learning, deepen their knowledge with a friendly and positive attitude and make them as motivated. What is a sustainable teacher? გადასწავლება არის პრაქტიკა, რომელიც აძლევს მოსწავლეებს იმ უნარჩვევებს, რომლებიც მათ სჭირდებათ მთელი ცხოვრების განმავლობაში საკლასო ოთახის გარეთ. ეს პრაქტიკა გულისხმობს სწავლებისას ისეთი მიდგომებისა და მეთოდოლოგიების გამოყენებას, რაც ხელს უწყობს მოსწავლეებში კრიტიკული აზროვნების, კვლევის, გუნდური მუშაობისა და პრეზენტაციის უნარების გამომუშავება, განვითარებას. Sustainable learning is a practice that equips students with the skills they need for life beyond the classroom. This practice involves the use of such approaches and methodologies in teaching, which contribute to the development of students'
critical thinking, research, teamwork, and presentation skills. სწორედ განათლება მდგრადი განვითარებისთვის გვაძლევს საშუალებას განმავითაროთ ცოდნა, ფასეულობები და უნარები, რათა შევძლოთ გადაწყვეტილებების მიღება როგორც ინდივიდუალურად, ასევე ერთად ლოკალურ და გლობალურ დონეებზე, რათა განვამტკიცოთ ცხოვრების ხარისხი დღეს, ისე რომ საფრთხე არ შეუქმნათ ქვეყნების მოსახლეობის მომავალს. It's an education for sustainable development that allows us to develop the knowledge, values, and skills to be able to make decisions both individually and collectively at the local and global levels to enhance the quality of life today without jeopardizing the future of country's population. თანამედროვე სწრაფად ცვალებად ციფრულ სამყაროს აქვს სხვა გამოწვევები და სხვაგვარი მოთხოვნები. გაეროს ეგიდით შემუშავებული დოკუმენტი Skills for 21st Century ყურადღებას ამახვილებს როგორც წარმატების მისაღწევად საჭირო აუცილებელ უნარებზე, ისე ამ უნარებს სწავლების მიმართულებებზე. ჩემი აზრით, გამორჩეული პიროვნული თვისებები, პროფესიის სიყვარული და მაღალი პროფესიონალიზმი იყო და ყოველთვის იქნება მასწავლებლის შეფასების ძირითადი კრიტერიუმები. თუმცა ალბათ ყველა ვაღიარებთ და თანხმდებით, რომ 21 საუკუნის მასწავლებელი თავადაც ღია უნდა იყოს სიაღლაებისთვის, ახალი ტექნოლოგიების გაცნობის, ახალი ინფორმაციისა და ცოდნის მისაღებად, რაც მთავარია მზად უნდა იყოს თანამშრომლობისთვის მოსწავლეებთან და სიახლეების დასანერგად მათთან ერთად და მათი აზრის გათვალისწინებითა და მონაწილეობით. შემიძლია თამამად ვთქვა, რომ 21 საუკუნის მასწავლებელი მოსწავლეების საუკეთესო მეგობარია, რადგან მასწავლებელი ცდილობს თითოეული მოსწავლის დობის მოპოვებას, ითვალისწინებს მის პიროვნულ თვისებებს, საჭიროებებს, ეხმარება ნიჭისა და უნარების გამოვლენასა და რეალიზებაში, მათ შორის არაფორმალურ საგანმანათლებლო პროგრამებსა და აქტივობებში მონაწილეობის ხელშეწყობით. Today's fast-changing digital world has other challenges and different demands. The document Skills for the 21st Century developed under the auspices of the United Nations focus on both the necessary skills needed for success and the directions for teaching these skills. In my opinion, outstanding personal qualities, love for the profession and high professionalism were and will always be the main criteria for evaluating a teacher. Also, we probably all recognize and agree that a teacher of the 21st century must be open to innovations, new technologies, new information and knowledge. The most important thing is to be ready to cooperate with students and implement innovations together with them and taking their opinion into consideration and participation. I can confidently say that the teacher of the 21st century is the best friend of the students because the teacher tries to gain the trust of each student, takes into account his personal qualities, needs, assists in the identification and realization of talents and skills, including by promoting participation in non-formal educational programs and activities. რას გვასწავლის განათლება მდგრადი განვითარებისთვის, ჩვენ გვეთქმის სიტყვა იმის თაობაზე, როგორი იქნება მომავალი, გვაქვს როგორც უფლება, ასევე მოვალეობა ისეთი გადაწყვეტილებების მიღებისა, რომელთა შედეგებით დიდი ხნის შემდეგ ეკონომიკური და ეკოლოგიური თანასწორებით წარმოჩნდება. შეუსაბამოდ ჩვენი ცხოვრება მომავალი თაობების მოთხოვნილებებსა და უფლებებს, გავაცნობიეროთ, რომ ჩვენი დღევანდელი ქმედება გავლენას ახდენს იმაზე, როგორი იქნება სიცოცხლე მომავალში. გავიგოთ, რამდენად მნიშვნელოვანი და ფასეულია ჩვენი სამყაროს კულტურული, სოციალური, ეკონომიკური და ბიოლოგიური მრავალფეროვნება. We are given a word of what the future will be. We have both the right and the duty to make such decisions, the results of which will appear after a long time in terms of economic and ecological equality, adapt our lives to the needs and rights of future generations, realize that our actions today affect what life will be like in the future, to understand how important and valuable the cultural, social, economic and biological diversity of our world is. ჩვენ მასწავლებლებმა უნდა ვეცადოთ, რაც შეიძლება მეტი გლობალურად მოაზროვნე ნიჭიერი თაობა ჰყავდეს ჩვენს ქვეყანას. ვასწავლოთ მათ ცხოვრების ყველა ასპექტს შორის ურთიერთკავშირი და ურთიერთკავშირმა და ერთ ადგილას მომხდარმა ცვლილებამ შესაძლოა ნებისმიერ სხვა ადგილას იჩინოს თავი და ნუ შეეშინდებით და ნებისმიერ ასაკში თავისი
ცოდნითა და მიზანდასახულობით იყვნენ სასიკეთო ცვლილება არა მარტო მათთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის. We teachers should try as much as possible to have more globally minded talented generation in our country. Teach them that all aspects of life are interrelated and that a change in one place can manifest itself in any other place. And don't be afraid, and at any age, with your knowledge and determination, be a good change not only for them but for the whole world. პროექტზე დაფუძნებული სწავლება მოსწავლეებისთვის ბევრად სახალისო და საინტერესო პროცესია, ვიდრე ტრადიციული ლექციური ტიპის სწავლების მეთოდი, რაც მოსაწყენი პროცესია მოსწავლეთა უმრავლესობისთვის. I am currently a private tutor and have my own small school at home where I teach students of different ages. The most interesting teaching method of my students is project teaching. As a teacher, I know that project-based learning is a much more fun and interesting process for students than the traditional lecture-type teaching method, which is a boring process for most students. My students are very active and they are always ready to be best actively involved in any activity focused on their success. ჩემს მოსწავლეებს ძალიან უყვართ პროექტული სწავლება, როგორც აღნიშნე, ჩემს ინგლისურის გაკვეთილებზე უკვე საკმაოდ ხშირად გვიწევს ტერმინი მდგრადი განვითარების ხსენება და მაქსიმალურად ვცდილობთ ამ მიზნების განხორციელებაში სულ მცირე წვლილის შეტანას. ჩემი ნებისმიერი ასაკის ბავშვი მეტნაკლებად ინფორმირებულია და მათ კარგად იციან, რომ დედამიწა აქვთ ერთი, სადაც მსოფლიოში განხორციელებული კარგი ცვლილებები ყველასთვის ერთნაირი კარგი შედეგით დასრულდება. As I mentioned, my students love project-based learning. In my English lessons, we have to mention the term sustainable development quite often, and we try our best to contribute at least to the realization of these goals. Any child of my age is more or less informed and they know very well that they have one Earth. We are the good change made in the world will end up with the same good result for everyone. I am private tutor and have my own little school at home. As I told you, I often participate in various educational activities with my students where I am always proud of their great and amazing results. მე ვიცი, რომ სწავლის სტილი შეიძლება შეიცვალოს დროთა განმავლობაში და ვფიქრობ, მასწავლებლისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ფლობდეს და გამოიყენოს სწავლებისა და სწავლის სხვადასხვა სტრატეგიები, რაც დაეხმარება მას უფრო მეტად ჩართოს მოსწავლეების სასწავლო პროცესში. ყოველთვის ვცდილობ, ჩემი გაკვეთილები იყოს სახალისო, პროდუქტიული და საინტერესო აქტივობებით სავსე. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გაკვეთილისადმი მრავალფეროვანი მიდგომაა. დღეს ვიცი, რომ თანამედროვე სწავლებას საერთო არაფერი აქვს ტრადიციულ გაკვეთილებთან, რომელიც წარსულში გაკვეთილების ძირითად ტიპად ითვლებოდა. My talented students are child leaders of Glory Future Foundation and they are always with their peers of situations in the world, all different kinds of educational activities, and they want to change the world with their friends. მრავალფეროვანი მიდგომა შთაბეჭდილებას ახდენს ნებისმიერი ასაკის ბავშვზე. გაკვეთილების გარდა მასწავლებლები ერთი გაკვეთილის განმავლობაში მოსწავლეებს თავაზობენ სხვადასხვა აქტივობას, ჯგუფურ მუშაობას, ინდივიდუალურ დავალებებს, თამაშებს, პრეზენტაციებს, მუდმივად ცვალებადი აქტივობებით ახერხებენ სამუშაო ატმოსფეროს შექმნას. შედეგად სასწავლო პროცესში ხდება ბევრად უფრო ინტერაქტიული და საინტერესო. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩემი ნებისმიერი ბავშვი იყოს პოზიტიური და შედეგზე ორიენტირებული. ის სიამოვნებით მიიღებს ჩემგან მიღებულ ცოდნას და ეს გაკვეთილი იქნება მის ცხოვრებაში საინტერესო საათი, რომელიც მას არასოდეს დაავიწყდება. განათლება დიდებული საშუალებაა პიროვნების განვითარებისთვის. სწორედ განათლების წყალობით შეიძლება გახდეს გლეხიშვილი ექიმი, მეშახტის შვილი შახტის დირექტორი, ფერმერის შვილი ქვეყნის პრეზიდენტი. Let's teach today so that we think about the future. Perhaps it is difficult for educators to ask a more difficult question than this. What do we want the future to be? What knowledge do we need to give young people so that their knowledge and skills will be adequate decades later when they enter the labor market? What competencies should a teacher possess to raise such generations? განათლება მდგრადი განვითარებისთვის უნდა უპასუხოს ყველა ადამიანის მოთხოვნებს აწყოში, ისე რომ გაითვალისწინოს მომავალი თაობების მოთხოვნებიც.
ეს შესაძლებელია მარტივი პრინციპით, ვასწავლოთ დღეს ისე რომ ფიქრობდეთ მომავალზე, ალტერნატიული მომავლის შესწავლას რთული ბილიკების, გზებისა და შესაძლებლობების შესწავლით მდგრადი განვითარებისკენ მივყავთ. ეს პროცესი მოითხოვს მეცნიერულ ფაქტებსა და მტკიცებულებებს, მათი მეშვეობით აწყოს სწავლებას და სწორი არჩევნების გზით კრეატიულ აზროვნებას, სწავლელთა ჩართვას შეხედულებების ჩამოყალიბებაში, როდესაც თითოეულ ქმედებას შეუძლია მიგვიყვანოს ჩვენს მიერ მოწონებულ მომავლამდე, ამისთვის საჭიროა კრეატიულობა, მიზნების დასახვა და გადაწყვეტილებების მიღება, კუთვნილების შეგრძნება, ენერგია, რაც სხვასაც უწევს მოტივირებას, გააკეთოს უკეთესი არჩევანი უფრო მდგრადი მომავლისთვის. განათლება ნათლად აზროვნების ძალაა, ძალა, რომელიც საქვეყნო საქმეს გაგაკეთებინებს და ძალა, რომელიც სიცოცხლის დაფასების საშუალებას გაძლევს. Education is the power to think clearly, the power to do worldly work, and the power to appreciate life. Thank you very much for your attention. Thank you very much, Dr. Parves, for this possibility. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ქალბატონო ინგა, ქალბატონო ნინო, ქალბატონო მარიამ, ბატონო კახაბერ. იმ წარმატებული ფერებისთვის შემთხვევაში, როგორი ფერებიც დღეს უხვად არის. წარმატებებს გისურვებ და ძალიან დიდი მადლობა. მადლობა აუდიტორიას, რომელიც ყოველთვის მხარს მიჭერს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მაკა, ვფიქრობ რომ სათქმელი აღარ დაგვიტოვეთ, იმდენად და საინტერესოდ, იმდენად ამონწურავად და სიღრმისეულად გააშუქეთ ეს პრობლემა, ნამდვილად საკითხი, უბრალოდ ნამდვილად მასწავლებელი, რომელიც მუდმივად ორიენტირებულია საკუთარ პროფესიულ განვითარებაზე, მასწავლებელი, რომელიც ყოველთვის ცდილობს გაანალიზოს საკუთარი მიღწევები, გამოავლინოს მისი ძლიერი მხარე, ასევე იმსჯელოს გარკვეულწილად რა არის მისი სუსტი მხარე და დასახოს გზები მის გასაუმჯობესებლად, მისი შედეგი ყოველთვის იქნება წარმატებული და მისი მოსწავლეები ყოველთვის იქნებიან წარმატებული. მრავალრიცხოვანი კომენტარებიც, რომელიც იწერებოდა ქალბატონი მაკას პრეზენტაციის დროს, სწორედ იმას მოწმობს, რომ რამდენად აქტუალურია, რამდენად საინტერესო საკითხი წარმოადგინა ქალბატონმა მაკამ და ნამდვილად, როდესაც უკვე 17 წლის მოზარდს გათვითცნობიერებული აქვს საკუთარი პროფესია და გადის წლები და ის დარწმუნებულია საკუთარი არჩევანის სისწორეში, ამაზე მეტი ბედნიერება რა არის და ნამდვილად ქალბატონო მაკა, თქვენ ნამდვილად სწორ პროფესიაში ხართ, თქვენ ნამდვილად წარმატებული მასწავლებელი ხართ და ნამდვილად საამაყოა თქვენი მოსწავლეებისთვის ის გამოცდილება, ის აქტივობები, რომელსაც თქვენ ახორციელებთ და რასაც თქვენ აკეთებთ ზოგადად მომავალი თაობისათვის, ხარისხიანი განათლებისთვის. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა საინტერესო პრეზენტაციისთვის. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მაყურებლებს, რომლებიც ყოველთვის ჩვენს გვერდით არიან და არიშურებენ ზოგადად კომენტარებს იმისათვის, რომ ჩვენი მოხსენებლები კიდევ უფრო გაამხნევონ, კიდევ უფრო მხარი დაუჭირონ საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა. ნამდვილად ბატონო კახაბერ, მეც გამოვეხმაურები ყველა ჩვენს მსმენელს. ძალიან დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის, აქტიურობისთვის. თქვენ ხართ ჩვენი ძალა და мотивация. ეხლა კი ქალბატონო მაკა, უღრმესი მადლობა ბატონო კახაბერ. 17 წლის მოზარდი იყო, როდესაც გადაწყვიტა მასწავლებლობა. დღეს ის რეპეტიტორი და ძალიან წარმატებული მასწავლებელია, მაგრამ ის არ მუშაობს სკოლაში. ძალიან მალე მინდა ვიხილო მაკა ჩვენი საოცარი მასწავლებელი სკოლაში და დარწმუნებული ვარ, ორივეს გართმევს თავს, რეპეტიტორიც იქნება, რომ არ დატოვოს თავისი მოსწავლეები და ასევე სკოლაში იყოს წარმატებული. იმიტომ რომ სკოლას სჭირდება თქვენნაირი ახალგაზრდა, მოტივირებული, შრომელი მასწავლებელი და მეთანხმებით ალბათ. არ შემიძლია და კიდევ ვიტყვი, ჩვენი აღმოჩენაა და მეთანხმება გუნდი. გილოცავთ და კიდევ ერთი აუცილებლად და გამოვეხმაურო ჩვენი მარიამ მამაგულაშვილის პრეზენტაციას, გილოცავთ ამ წარმატებულ პრეზენტაციას. მარიამ მამაგულაშვილისნაირი პედაგოგი ნამდვილად უნდა იყოს წამყვანი პედაგოგი დღეს სტატუსით. მეამაყებით და მეიმედებით საოცარი პრეზენტაციები წარადგინეთ და ეს კიდე 30% ალბათ მისი პროექტებისა. გილოცავთ ამ წარმატებულ გამოსვლას და მარიამი იტყვის ხოლმე, ცხინვალზე როცა ვსაუბრობ, ყელში ბურთი მეჩხირება და თვალები მიცრემლიანდება. დიახ მარიამ, როდესაც აფხაზეთზე საუბრობენ, იგივე გზნობა მაქვს და მე მესმი შენი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ჩვენ დავბრუნდებით და ჩვენ ერთად შევხვდებით. ჩემს სახლში გაგრაში
და შენ სახში ცხინვალში და გაერთიანდება ჩვენი საქართველო მე ამის მჯერა. დიდი მადლობა. ახლა კი ჩემო ძვირფასო მსმენელებო, მივესალმოთ ჩვენს ბოლო პრეზენტატორს ამ ვებინარზე, ბატონ Kakhaber Chakvetadzes. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე გახლავართ Kakhaber Chakvetadze საქართველოსდან, იმერეთიდან, ქუთაისიდან. დღეს ქუთაისობა, გვირილობა და მე მინდა ყველა ქუთაისელს დღეს საქართველოს მიულოცო ეს ეროვნული დღესასწაული და ყოველივე საუკეთესო უსურვო ყველას. მე გახლავართ ისტორიის მასწავლებელი, ამავე დროს განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის ზოგადი და საგნობრივი ექსპერტი, ბათუმის მასწავლებლობის სახლის ტრენერ-კონსულტანტი და განათლების კლუბის K კონსალტინგის ტრენერ-კონსულტანტი. დღეს მე შევეცდები თქვენს წინაშე ვისაუბრო იმ პროექტების შესახებ და გარდა ამისა, წარმოვადგინო გარკვეულწილად ხედვა განათლების მდგრადი განვითარების შესახებ, ანუ საკითხი, რომელიც აქტუალურია და რომლის შესახებაც დღეს ჩვენმა მომხსენებლებმა არაჩვეულებრივი პრეზენტაციები წარმოადგინეს. განათლება მდგრადი განვითარებისათვის ეს არის განათლების ხედვა, პოლიტიკა, რომელიც აძლევს მოსწავლეებს ცოდნას, უნარებს, დამოკიდებულებებსა და ღირებულებებს, რომ გახდნენ სოციალურად პასუხისმგებლიანი, გლობალური მოქალაქეები და ხელი შეუწყონ მდგრად მომავალს. განათლება მდგრადი განვითარებისათვის ეს არის უწყვეტი სწავლის პროცესი და ხარისხიანი განათლების განუყოფელი ქვაკუთხედი. ის აძლიერებს სწავლის კოგნიტურ, სოციალურ-ემოციურ და ქცევით განზომილებებს და მოიცავს სასწავლო შინაარსის შედეგებს, პედაგოგიკას და თავად სასწავლო გარემოს. განათლება მდგრადი განვითარებისათვის მოიცავს მდგრადობის სამ საყრდენს: გარემოს, სოციალურ და ეკონომიკურ საკითხებს. სასკოლო საზოგადოებებში ჩვენ ვიყენებთ გაეროს მდგრადი განვითარების 17 მიზანს, როგორც ჩვენი განათლების მდგრადი განვითარების აქტიობების ჩარჩოს და ჩვენ ვაფიქსირებთ ჩვენს აკადემიურ წვლილს თითოეულ მიზანში. ეს მიზანი მოქმედებს როგორც გეგმა 2030 წლისთვის, ყველასთვის უკეთესი და უფრო მდგრადი მომავლის მისაღებად. კლიმატის ცვლილება, გენდერული თანასწორობა, ჯანმრთელობა, სოციალური თანასწორობა, ინკლუზია, სწორედ ის საკითხებია, რომლებიც გავლენას ახდენენ ჩვენზე და გავლენას ახდენენ ადამიანის კეთილდღეობაზე, ასევე რა თქმა უნდა, ეკონომიკურ სტაბილურობაზე. არ არსებობს ჭეშმარიტი პედაგოგიკა მდგრადობის განათლებისთვის, მაგრამ არსებობს ფართო კონსენსუსის შეთანხმება, რომის მოითხოვს გადასვლას აქტიური, მონაწილეობითი და ექსპერიმენტული სწავლების მეთოდებისკენ, რომლებშიც აქტიურად ჩაერთვებიან მოსწავლეები და რეალურ განსხვავებას შექმნიან გაგების, აზროვნების, მოქმედების უნარების შესაბამისად. ჩვენ დღეს უკვე ვსაუბრობთ 5 პედაგოგიური ელემენტის სტრატეგიის შესახებ, რომლებიც მოიცავს ძალიან საინტერესო პედაგოგიურ მიდგომებს ან მეთოდებს. პირველი ეს არის კრიტიკული რეფლექსია, მათ შორის ტრადიციული ლექსია, ასევე ახალი მიდგომები, როგორიცაა რეფლექსიური ანგარიშები, სადისკუსიო ჯგუფების შეხვედრები და ასე შემდეგ. სისტემური აზროვნება და ანალიზი, რომელიც არის რეალურ სამყაროში შემთხვევების კვლევებისა და კრიტიკული ინციდენტების გამოყენება, პროექტებზე დაფუძნებული სწავლება, სტიმულირების აქტიობები და კამპუსის მაგალითების გამოყენება სასწავლო რესურსად. შემდეგი ეს არის მონაწილეობითი სწავლება, როდესაც აქცენტები კეთება განვითარებაზე, გამოცდილებაზე დაფუძნებულ სწავლებაზე, სამოქმედო კვლევაზე, მოქმედების სწავლაზე, ადგილობრივი თემის ჯგუფთან ერთად საქმის შესწავლაზე და ასე შემდეგ. ასევე ძალიან საინტერესოა შემოქმედებითი ფიქრი მომავალი სცენარებისათვის, ეგრეთ წოდებული როლური თამაში, რეალურ სამყაროში გამოკვლევების, მომავლის ხედვის, პრობლემაზე დაფუძნებული სწავლა თუ სივრცის უზრუნველყოფის გამოყენებით. და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია თანამშრომლობითი სწავლება, რომელიც არის სამუშაოზე დაფუძნებული სწავლება, ინტერდისციპლინარული, მულტიდისციპლინარული მუშაობა და თანამშრომლობითი სწავლა, ასევე თანაგამოკითხვა.
მე შევეცდები დღეს თქვენს წინაშე წარმოვადგინო ჩემს საამაყო სკოლაში, წყალტუბოს მუნიციპალიტეტის ქვიტირის საჯარო სკოლაში განხორციელებული პროექტების შესახებ და მე გადაწყვეტილი მაქვს, რომ დღეს ოდნავ სხვა კურსით წარმოვადგინო ჩემი პრეზენტაცია და ძირითადად ვისაუბრო იმ მიღწევების შესახებ, რომელი მიღწევებიც აქვთ მოსწავლეებს სწავლის შედეგებთან ერთად. ასევე მინდა ჩემი პრეზენტაციაში გამოვყო თანამშრომლობა, რომლის მეოხებითაც ჩვენ შევძელით ერთობლივად სხვადასხვა კათედრების აქტიური ჩართულობით დაგვეგმა და გაგვეხორციელებია მნიშვნელოვანი პროექტები. სწრაფად ცვლად სამყაროში გლობალიზაციის ეპოქაში მნიშვნელოვანია ჩვენს მოსწავლეებს ჰქონდეთ ისეთი უნარები, რაც უზრუნველყოს მთელი სიცოცხლის მანძილზე სწავლების საკვანძო კომპეტენციების განვითარებას. კომპეტენცია ეს არის კონკრეტული ამოცანის შესრულებისთვის საჭირო უნარი, რომელიც მოიცავს უნარების, ცოდნისა და ქცევების ერთობლიობას. ის არ არის ორიენტირებული მხოლოდ ცოდნის დაგროვებაზე, არამედ მისი მიზანია ცოდნის კომბინაცია უნარებთან, ღირებულებებთან და დამოკიდებულებებთან. ცოდნის რეალური გამოყენება კონკრეტულ დროსა და სივრცეში. მე ამ შემთხვევაში მინდა რომ აქცენტი გავაკეთო მოქალაქეობრივ კომპეტენციაზე, რადგან ვფიქრობ, რომ მოქალაქეობრივი კომპეტენცია თავისუფლ ეფუძნება ისეთ კომპეტენციებს, როგორიც არის მოქალაქეობრივი ცოდნა, მოქალაქეობრივი უნარჩვევები, მოქალაქეობრივი ღირებულებები და დამოკიდებულებები და მოქალაქეობრივი ჩართულობა. მისი მიზანია ადამიანი გახდეს აქტიური, პასუხისმგებლიანი მოქალაქე საზოგადოებაში, რომელსაც პატივს სცემს ინდივიდების უფლებებს და პასუხისმგებლებს, ვალდებულებებს, ასევე ფუნდამენტურ დემოკრატიულ ღირებულებებს. მოქალაქეობრივი კომპეტენციები საშუალებას აძლევს ადამიანებს იმოქმედონ საზოგადოებაში პასუხისმგებლობით და სხვა ინდივიდებთან ურთიერთობისას ისეთი ღირებულებების მიხედვით, როგორიცაა გამჭვირვალობა, ღიაობა, სოციალური პასუხისმგებლობა, ადამიანური ღირსება და ასე შემდეგ. მოქალაქეობრივი კომპეტენციის ერთ-ერთი ფუნდამენტური განზომილებაა მონაწილეობა და დემოკრატიული ღირებულება. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ მოქალაქეობრივ კომპეტენციებზე, არ უნდა დაგვავიწყდეს ის საერთო ღირებულებები, რისთვისაც ვიბრძვით და რაც ძალიან მთავარი არის, რომ ჩვენს მოსწავლეებს ჯერ კიდევ როგორც საბაზო, ასევე საშუალო საფეხურზე კარგად ჰქონდეთ ჩამოყალიბებული, შეიძლება ითქვას, რომ გათვითცნობიერებული, რომ საბოლოო ჯამში მათ არ შეფერხდნენ საბოლოო ჯამში ისინი კონსტრუქციული გადაწყვეტილებების მიღების დროს. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ აღნიშნულ საკითხებზე, არ შეიძლება არ ვისაუბრო ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც არის ისტორია და ისტორიის ჭრილში როგორი არის მოქალაქეობრივი კომპეტენციების სწავლება. ისტორიის სწავლების შედეგი არის როგორც უნარები და ფაქტობრივი მასალა, ასევე მისი ერთ-ერთი ძირითადი მიზანი და დანიშნულება, რისთვის ჭირდება მოსწავლეს შეგენილი ცოდნა. ეროვნული სასწავლო გეგმის შედეგები კი მაშინაა მიღწეული, თუ მოსწავლე ახერხებს ცნებების დაუფლებას, ანუ შედეგის მიღწევას ამ მიმართულებით, ეგრეთ წოდებულ აბსტრაქტულ დონეებთან. აბსტრაქტული დონე კი თავის მხრივ მოიცავს, როდესაც მოსწავლეს შეუძლია სამიზნე ცნებებზე მუშაობის პროცესში შეძენილი ცოდნისა და გამოცდილების ეროვნული სასწავლო გეგმის ზესაგნობრივ, იგივე მაკროცნებებთან დაკავშირება. თავის მხრივ ზესაგნობრივი მაკროცნებები უკავშირდება ევროკავშირის მიერ განსაზღვრულ 21 საუკუნის საკვანძო კომპეტენციებს. ჩვენ ამ შემთხვევაში, როგორც უკვე აღვნიშნეთ, გამოვხატავთ გარკვეულ ინტერესებს სამოქალაქო კომპეტენციის მიმართ, რომლის მაკროცნება არის მოქალაქე, ხოლო შედეგი არის, რომ მოქალაქემ უნდა გაანალიზოს, რა გავლენა შეუძლია მოახდინოს მოქალაქის მსოფლმხედველობაზე მის მიერ შეძენილმა ცოდნამ. უნდა გავითვალისწინოთ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ მაკროცნებები არ უკავშირდება ერთ კონკრეტულ საგანს თუ სამიზნე ცნებებს და იგი არ მუშავდება დამოუკიდებლად ცნების სახით. არამედ მისი გააზრება ხდება საგნობრივ სამიზნო ცნებებზე მუშაობის პროცესში. მე შევეცდები აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ძალიან მოკლედ კონკრეტული მაგალითები მოვიყვანო და დავასაბუთო აღნიშნული თემების განხილვამ, როგორ შეუწყო ხელი მოსწავლეებს, რომ მოქალაქეობრივი კომპეტენციები ჰქონოდათ მათ განვითარებული.
მერვე კლასში ისწავლება ზოგადად შუა საუკუნეები, გვიანი შუა საუკუნეები და ადრეული ახალი დრო და ჩვენ ამ შემთხვევაში ვამახვილებთ ყურადღებას ისეთ საინტერესო საკითხზე, როგორიც არის ბრძოლა ძალაუფლებისათვის თამარის ეპოქაში. თამარ მეფე არა მარტო ქართველებისთვის, არამედ მსოფლიოსათვის ცნობილი ქართველი ქალი მეფეა და სწორედ ამიტომ გავამახვილებ ყურადღებას თამარ მეფეზე. თემის განხილვის დროს განსაკუთრებული ყურადღება გავამახვილებთ ორ საკითხზე. ერთი ეს არის დევნა ბატონიშვილის შეთქმულება და მეორე ეს არის ყუთლუ არსლანის დასის გამოსვლა. ორივე შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენეთ ეგრეთ წოდებული შეწყვეტილი ისტორია, ანუ თხრობა გავწყვიტეთ გარკვეულ ეტაპზე, რათა მოსწავლეებისთვის უფრო გაგვევითარებია კრიტიკული აზროვნება, შემოქმედებითი უნარები და ასე და ასე შემდეგ. მოკლედ გეტყვით, რომ დევნა ბატონიშვილის აჯანყების განხილვის დროს ეს იცით როგორი ისტორიაც არის, მთავარი აქცენტი გავაკეთეთ მოქალაქეთა ღირებულებებზე და დამოუკიდებულებზე. ანუ, როდესაც დევნა იწყებდა აჯანყებას და მას ჰქონდა თავისი მიზანი, რამდენად ფიქრობდა დევნა მაშინ მოქალაქეების ფუნდამენტურ უფლებებზე და დემოკრატიულ ღირებულებებზე. ალბათ დამეთანხმებით, რაოდენ საინტერესო არის შუა საუკუნეებში, როდესაც ჩვენ საუბრობთ ადამიანის მოქალაქის ფუნდამენტურ უფლებებზე და დემოკრატიულ ღირებულებებზე. ძალიან საინტერესო განვითარდა მოვლენები, ძალიან საინტერესო წარმოადგინეს მოსწავლეებმა აღნიშნული საკითხი, იქ იყო ისტორიული წყაროების კრიტიკული დამუშავება, სხვადასხვა მრავალფეროვანი რესურსების გამოყენება და ასე და ასე შემდეგ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რამდენად შეუძლია მოსწავლეს კრიტიკული აზროვნების გამოვლენა, ასევე ძალიან საინტერესო არის, რომ შუა საუკუნეების პერიოდი გარკვეულწილად დაუკავშიროთ თანამედროვეობას. ჩვენ ამისათვის გამოვიყენეთ ერთ-ერთი საინტერესო მიდგომა, როგორიც არის ნაფის საჯულთა ინსტიტუტი და ამით ზოგადად ვცდილობთ რომ საზოგადოებრივ მეცნიერებათა მოთხოვნები რაც არის, საზოგადოებრივ მეცნიერებათა საგნის სტანდარტი რაც არის, დავფაროთ მისი ყველა სამიზნეცნება და ყველაზე უფრო მთავარი რაც თავში თქვი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მოსწავლემ დაინახოს, რაში ჭირდება საგნის სწავლება, სად შეიძლება მოსწავლემ ნახოს სარგებელი, როგორ გამოიყენოს რეალურ ცხოვრებაში და ასე და ასე შემდეგ. ეს არის მოკლედ ჩვენი გამოცდილება მოქალაქეობრივი კომპეტენციების განვითარებასთან დაკავშირებით, როგორ გვაქვს ჩაშენებული ისტორიის სტანდარტთან ეს საკითხი და რა შედეგს ვღებულობთ. საბოლოო ჯამში კი ჩვენ მოსწავლეებს უვითარდებათ კრეატიულ ჭრილში, გადაწყვეტილების მიღების უნარი, კრიტიკული ლოგიკური აზროვნება, თანამშრომლობა და ასე და ასე შემდეგ. ეს არის მოკლე ამონარიდები ჩვენი შეხვედრებიდან და ხედავთ ზოგადად როგორი დაინტერესება არის მოსწავლეების მხრიდან ამ საკითხის მიმართ და ასე შემდეგ. ასევე მინდა შევეხო კიდევ ერთ განსხვავებულ საკითხს, რომელიც განვახორციელეთ მე-11 კლასში და ეს არის ეგრეთ წოდებული თემებით სწავლება, როდესაც ერთი კონკრეტული თემის შესახებ მოსწავლეები სხვადასხვა საგნობრივი ჭრილიდან ცდილობენ ცოდნის გაღრმავებას. აქ არის ჩამონათვალი ერთდროულად ერთი თემის გარშემო რამდენი საგანი იყო გაერთიანებული: ისტორია, სამოქალაქო განათლება, ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, ქართული ენა და ლიტერატურა, ხელოვნება, გეოგრაფია. თქვენ თვითონ ხედავთ, რომ ძალიან საინტერესო იქნება, როდესაც ერთი საკითხის შესახებ ასეთი განსხვავებული საგნები როგორ უნდა დაუკავშირო ერთმანეთთან. რა თქმა უნდა, მთავარი მონდომება, მთავარი სურვილია და მთავარი ჩვენი მოსწავლეების განწყობაა და როდესაც ჩვენ მზად ვართ, რომ შევეჭიდოთ, პირობითად ვამბობ, სიძნელებს, ეს სიძნელები ყოველთვის დაძლეული იქნება. ჩვენ ამ შემთხვევაში ვისაუბრეთ ვახტანგ მე-6-ის შესახებ. ეს ვახტანგ მე-6-ე სპეციალურად შევარჩიეთ დღევანდელი დღისთვის, რადგანაც ცნობილი პერსონაჟია, ცნობილი პიროვნებაა უკაცრავად, არა მარტო ისტორიაში, არამედ ზოგადად ცნობილი თავისი საქმიანობიდან გამომდინარე და ჩვენ განვიხილეთ ვახტანგი როგორც მოგზაური, მაგალითად გეოგრაფიული ჭრილიდან, როგორც მეცნიერი, მაგალითად ქიმიის ჭრილიდან, როგორც მწერალი ქართული და ასე და ასე შემდეგ. ვფიქრობ, რომ საკითხის შესწავლა და გააზრება ძალიან საინტერესო პროცესი იყო, მოსწავლეების ჩართულობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა აუცილებლად უნდა გამოვყოთ თემების სწავლების შემდეგ ჩატარებული კვლევა
კვლევა, რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის იმიტომ, რომ მხოლოდ 80%-მა შეიძლება მაღალია, მაგრამ 80%-მა შეაფასა თემების სწავლება დადებითად, ხოლო 20%-მა გამოთქვა გარკვეული ხარვეზი, გარკვეული შენიშვნები ამ მეთოდთან მიმართებით და სწორედ ეს არის საინტერესო და სწორედ ეს არის ჩემი მიზანი, რომ მოსწავლეებმა ბრმად არ მიიღონ ყველა შემოთავაზება, კრიტიკულად მიუდგნენ ნებისმიერ მიმართულებას, კრიტიკულად გაანალიზონ და კრიტიკულად მოგცენ საბოლოო ჯამში იმის საშუალება, რომ მასწავლებლებმა ინტერვენციები დაგეგმონ სწორედ მოსწავლეების შეხედულებების გათვალისწინებით. მე რომ შევაჯამო ზოგადად აი ეს ორი საკითხი, შემიძლია ვთქვა, რომ თემების სწავლება ძალიან მნიშვნელოვანი არის და არაფორმალური ელემენტების შეტანა საგაკვეთილო პროცესში, მათ შორის როგორიც არის პროექტების სწავლება, რადგანაც იზრდება მოსწავლეთა ჩართულობა საგაკვეთილო პროცესში და რა თქმა უნდა ეს ზრდა შემდეგ პოზიტიურად აისახება კლასის მართვაზე, მოსწავლეები უფრო კომპლექსურად იაზრებენ საკითხს, რომლის შესახებაც ისინი მსჯელობენ, იზრდება თანამშრომლობა არა მარტო საგნობრივ კათედრაში გაერთიანებულ მასწავლებლებს, არამედ ზოგადად სასკოლო საზოგადოებაში, ასეთი გაკვეთილები უფრო მეტად არის მორგებული მოსწავლეების საჭიროებებზე, თანამშრომლობითი კულტურა არ ატარებს ფორმალურ ხასიათს და რა თქმა უნდა ეს ყოველივე საბოლოო ჯამში დადებითად ისახება მასწავლებლის უკაცრავად მოსწავლის აკადემიურ მიღწევებზე. ჩვენ გარდა ამისა, ჩვენი სკოლა ჩართული არის სხვადასხვა მრავალფეროვან აქტივობებში. აი აქ თქვენ ხედავთ ახლა, როდესაც ჩვენი მოსწავლეები სტუმრად იმყოფებოდნენ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, მათ ჰქონდათ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო შეხვედრები, როგორც პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, ასევე საპარლამენტო მუშაობაში შეიძლება ითქვას ერთგვარად და გარკვეული გამოცდილებაც მიიღეს. ჩემი მიზანი სწორედ ეს არის, რომ მოსწავლე არ იყოს მხოლოდ სწავლის სუბიექტი, მან შეძლოს ზოგადად პოზიტიურად მიიღოს ყველა ის სარგებელი, რაც მან უნდა მიიღოს სწავლების პროცესის დროს. სკოლას გააჩნია არა მხოლოდ საგანმანათლებლო, არამედ სოციალური ფუნქციაც. ზოგადად განათლების ეროვნული მიზნების მიხედვით სკოლამ უნდა გაზარდოს სოციალური პასუხისმგებლობის გლობალური ცნობიერების მქონე მოქალაქე, რომელიც ზრუნავს საკუთარ თავზე და ვითარდება პიროვნულად, ამავდროულად პასუხისმგებელია გარემოსა და საზოგადოების წინაშე. ეს არის ამონარიდი ქალბატონ სალომე გორგოძეს კვლევიდან და რა თქმა უნდა, ეს სიტყვები მე მგონი ყველაზე უკეთ წარმოაჩენს სკოლის როლს და სკოლის დანიშნულებას 21 საუკუნეში. ეს არის მოკლედ რისი თქმაც მინდოდა. სანამ დავასრულებ ჩემს პრეზენტაციას, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო რა თქმა უნდა ორგანიზატორებს და რა თქმა უნდა მოსწავლეებს, რომლებიც უყურებენ ახლა აი ამ ჩვენს პირდაპირ ეთერს და კომენტარებით ცდილობენ რომ გამამხრეონ. მე ამისათვის ძალიან დიდი მადლობა პერსონალურად გვიტირი საჯარო სკოლის მოსწავლეებს, რა თქმა უნდა მასწავლებლებს, რა თქმა უნდა ადმინისტრაციას, რა თქმა უნდა მთელ საქართველოს და მთელ მსოფლიოს, იმიტომ რომ მე მგონი დღეს ყველა ერთად ვართ ჩვენ და მთელ მსოფლიოს ამ შემთხვევაში მხოლოდ ერთი მიზანი გვაქვს, ყველანაირად ხელი შეუწყოთ ხარისხიან განათლებას. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ პარვეს, რომ საშუალება მოგცა ქართველ მასწავლებლებს ჩვენი სათქმელი ქართულ ენაზე, მშობლიურ ენაზე მიგვეტანა სოფლიოს ნებისმიერ კუთხეში და რა თქმა უნდა ქართველ გუნდს ქალბატონი ინგას ხელმძღვანელობით, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ეს მიზანი მიღწეული ყოფილიყო და საბოლოო ჯამში ჩვენ შევძლოთ ერთობლივად და გავაკეთოთ მდგრადი განვითარების ხარისხიანი განათლების ხელშესაწყობად. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო კახაბერ საოცრად ინფორმაციული და საინტერესო პრეზენტაციის გაზიარებისათვის. Mr. Kakhaber is a history mentor teacher from Georgia, general and subject expert of the National Center for Education Quality Development. He talked about education for sustainable development is a vision of education which gives students the knowledge, skills, attitudes, and values to become socially responsible global citizens and shape a sustainable future. There is no correct pedagogy for sustainability education, but there is a broad consensus that it requires a shift towards active, participative, and experimental learning methods
that engage the learner make a real difference to their understanding, thinking, and ability to act. He talked about the important method of learning, but I am talking about that thinking creativity for future scenarios by using role play, real world inquiry, future visioning, problem based learning, and providing space for emergence. He talked about the learning of collaborative learning, which is very important method and including contribution from interdisciplinary, multidisciplinary working and collaborative learning and co-inquiry. Mr. Kakhaber talked about in a rapidly changing world in the age of globalization, it is important that his students have skills that will ensure the development of key competencies for lifelong learning. Competence is the ability required to perform a specific task, which includes a combination of skills, civic values and attitudes, and civic engagement. He talked about that its goal is for people to become more active, responsible citizens in a society that respects individual rights and responsibilities, obligations, as well as fundamental democratic values. Thank you very much, dear Kakhaber, for this great presentation. Thank you Thank very you so much. much. Thank you so much. Thank you. Excellent. Well done. აღთვალებული ვარ და განსაკუთრებით ამაყივარ დღეს. რადგან ქართველი მასწავლებლები კიდევ ერთხელ ამტკიცებენ, რომ მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვთ მდგრადი მომავლის განათლებაში. საერთაშორისო დონეზე უზიარებენ თავიანთ გამოცდილებას საგანმანათლებლო საზოგადოებას. ისევ და ისევ დიდი მადლობა ჩვენს მომხსენებლებს. საინტერესო და შინაარსიანი პრეზენტაციების წარდგენისთვის. ნეტა ვიცოდეთ როგორი ამაყივარ მე დღეს. დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს ხარდაჭერისთვის და საოცარი აქტიურობისთვის. საოცარი კომენტარები იწერებოდა. მეორე ვებინარი ყოველთვის ვამბობ, ჩატში იმართება ხოლმე. დიდი მადლობა ამისთვის. და განსაკუთრებით მადლობა პროფესორ პარვეს. ჩვენ ისევ შევხვდებით. Thank you so much, Professor Parvez, for everything, for this amazing opportunity. We are very happy today. Thank you so much. Please. Mute, please. You are mute. I just said in Georgian language that matloba, and matloba. So yes, I am so much glad that IPRH Georgian team actually doing today is a rock. Basically, in sustainable future education, it's really necessary for each and every child. Without sustainable future education, without the project education, without activity based education, it's not possible to gain the sustainable development goal in our future. And yes, today in front of me there are talented teacher, talented faculty from Georgia, and also they are the team member of IPRA Georgia. So yes, dear viewers, I give my gratitude also to you, those who are actually with us from Georgia. Uh, Already our certificate link in the comment box, so you can easily just fill up the Google form and you will get your valuable certificates from Georgia IPRS team. So I give my gratitude to Dr. Inga Kharchilava, the country director of Georgia. I give my gratitude to Kakhaber from Georgia.
also the public relation manager of IPRH. I give my gratitude to Nino. I give my gratitude to Maka. I give my gratitude to Mariam. So each and every one today, actually in front of me, there are the sparkling star in my eyes. So I am really great. Honored that you are here with this kinds of topic, and yes, it is a that is called, it is a relationship, it is a combination of Georgia and Bangladesh IPRS. So I hope that in future we will do more conference from independent perception and research of Georgia team. And if any one of the viewers, if you are feel that you want to become be our member, be our guest, please you contact with our brilliant Georgian team, because they are our star in Georgia. So I am just giving my thank again that you will be here, and please be with us. And if you want to be with us, then at first you must follow IPRS official Facebook page, and also you must subscribe our YouTube channel, because without you IPRS is nothing. So I give my gratitude again to the viewers, and also again to our Georgian team. So thank you so much being with us in this wonderful Georgian presentation. And yes, it is very much necessary for our future education, because IPRS always believes that knowledge is power, and power give you the freedom. So be well, be happy in your life. Take care. Bye bye.